ვიდეოს კი არჩი აკამ აქტორ წყალი აქამ მორა ამერიკელი გაეძროა. ო. არა. აგი თოფური გაეძროა. თოფური. მეთქი თოფურია. გიორგა კი არა, მომღერალი როა. თავი გამანადგურებია. Окей, спасибо. Вам сказали, что открытие полностью. Не знаю. А, мой я немного. Немного. Это вы из Молдавии, ребята? Что? Откуда вы? Из Грузии. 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 Пол десятого. Вот здесь парад. Парад? Вниз идите. Пол десятого. Здесь парад. არადიაო რა გამოვლა რა დადგომა იქნება კაცუნებს ონჯესია თავა რომელია ჩიბი მაგას შევერ გაიგე დიმამოვა და გვეტყვის კაცო აი ჩიბი დიია ძიში ათის ნახევარზე პარადიაო აი ო ათის ნახევარზე რო პარადი მე ჩვენ არ გამოვა ეს რომელი გონკავა და პარადზე რა უნდა მოდეთ 10 რომელზეო? ნახევარზე გონკავა. დიახ, პარადზე. 10 ნახევარ და 10 წუთი მე წალზე გახვალ რა. დიახ. გივი არ დასვი.